Notizia Dignitatum არის რომაული დოკუმენტი, რომელშიც ასახულია მეოთხე-მეხუთე საუკუნის პერიოდის იმპერიის სამხედრო და ადმინისტრაციული სტრუქტურა. მასში ასევე მითითებულია ის რაზმები, რომელიც ამ პერიოდში იმპერიას ემსახურებოდნენ. ეგვიპტეში, თებაიდას დუკას, ანუ მართველის შენაერთთა შორისაა სამი რაზმი კავკასიიდან. Ala prima abazgorum, abaz mkhedarta pirveli razmi, kohors nona tsanorum, tsanebis metsxre kohorta da ala prima hiberorum, iberiel mkhedarta pirveli razmi. Iberielebi ხვდებიან იმპერატორის განკარგულების ქვეშ მყოფი პირველი მხედართმთავრის მაგისტერ მილიტუმ პრეზენტალისის რაზმებს შორისაც. Iberi, anu iberielebis razmi, auxilia palatinas, elituri shenaertis rigebshits msakhurobda.